მაგარი ცივი აქ. ოპა. ჰა. კიდე. ახლა. აბა ცივია. გამარჯობათ. კვე იმას მიაფარე. როგორ ხართ ხალხო? მივალა თქო და დამა. მივადე ისა და რაღა მივაფარე შეკალო ქარი აგდებს და კი არ დავამტვრიოთ ისა. რაღა იმას დაფარებულია იმაზე. მატორზე. აა ის ნაჭრებიც რო არის სხვათა შორის არ გახურდეს უცბად და ცეცხლი არ გაუჩნდეს მაგას. არა არ გაუჩნდება. პარკი არ დამიდია, იმიტომ რომ პარკს შეიძლება ცეცხლი გახურდეს პარკი. მერე ნაჭრებიც როა იმაზეც გახურდება. ნაჭრები არ გახურდება. ნაჭერი იყო იმ დღეს რო აალდა. ი გუბკა იყო. გუბკა მიედო და გუბკაზე. გილოცავთ დღევანდელ დღეს. მრავალს დაესწარით. დაინახე, მოძვრა. ყველაფერი იძვრება რამ. ამას წელო აღარა აქვს. ეს არის მოსახსნელი და გადასაყდელი. აღარა აქვს ხო მოძვრა. მოძვრა მართალია. გილოცავთ ხალხო დღევანდელ დღეს. მრავალს დაესწარით, გახარებული, გამრავლებული ხილი იქით გვიდევს, აი პატარა მაგიდაზე ახლა აქანა მოტანა. რა გინდა რომ მოგაქ? რა ვიცი, ხილი ნამცხვარი კიდე იქით არის სახლში. ამოვიდა ამდენი საჭმელები ყელში, აქ კი არა იქ მაქვს ხალხო უკვე. აღარ მინდა. გადაყარო. აღარ მინდა, მაკარონსა ჯობია ხო? ხო. მაკარონს კარგ მაკარონს რა ჯობია. ხო. შემწვარი კარტოფილი. მართლა თუ არა ჯობდეს რა. მოხარშული კარტოფილი ყველით. თუხონკაში გავაკეთებ კარტოფილს. რა სად ხარ კარტოფილი? არის. რითი? აი იმ სუნელით. მე მოკლედ თუ არა აა მექსიკურით? ხო, თუ არა ჯობდეს, ამომივიდა ყელში, აღარ მინდა ის. მე ვიცი აი ბაჟიც გადაიყრება. გამოაღებ მაცივარს. უფ, რა გინდა არც იცი. გახარ ერთი საათი. ბაჟეც გადაიყრება, მე ვიცი. ტყუილა გავაკეთებ. რატო არა ჭამთ? არ მინდა მე გიორგი. რატო არა ჭამ? ბებო რატო არ ჭამ? ჭამე რაც მინდოდა ყურს უკვე გადავყალაყავ. ბაჟე არ სულ ნეჭამა, რა უნდა გვაქვს? ლუკა არ ჩასულია ისა. ბაჟე არა მოგვიღიათ კოზით. ისევე ისეა, მე არ მინდა. არც გაჩეჩილი მინდა, აღარც ვინეგრეტი მინდა, არაფერი არ მინდა. ერთი კუჭმაჭს ავჭამ და ხალხო რა უნდა გითხრა, გოზინაყი შევჭამე, ჭამ რაც ახალი წელი არის. სხვა არაფერი აღარ და დღეს წეღანა შევჭამე ორი ცალი კანფეტი. არაფერი არ მინდა. არც ჩურჩხელა მინდა, არც ის, არც მანდარინი მინდა, არც ფორთოხალი მინდა და არც არაფერი არ მინდა. კივი მჟავეა. ხო. არ ვარ გიკივი გვაქვს. მჟავეა. არც ის გვივარგა სხვათა შორის ფორთოხალი. დამცხა. აქ დამცხა, იქით ცივა, სად უნდა წახვიდე აქ და ისა მაქვს, გამოშტერებული ვითავარ დღეს. აი რაღაცა მიბნედილი, ყავა არ დამილივია საღამოზე, იმიტომ ასე. უნდა დალიო ყავა საღამოზე და ენერგიაზე მახვალ. თქვენ რა შვებით ხალხო? როგორია ხალწლევეთ? როგორ იყო თქვენი საქმეები? ახლა გული ლურჯი, ჩაქურა ისა, ახლა ენთება. ძალიან განწყობობაა რატომღაც. ხო, ნამეტანი. განწყობა არ არის, მართლა არ არის განწყობა. რაღაცა უაზრობა არის. უაზრო წელია. წავიდა, ახლა მეორე მოვდის. მოვიდა. უკვე რაღა მოდის. რაღაცა კალენდარულად რაღაცა ჯერ ის არის, რა ქვია. ჩინური კალენდრით არ არის მოსული, მაგრამ ჯერ არ არის მოსული, ხო, იმიტომ რომ ის არის ჯერ, ქვია. ბუდისტური კალენდრით არ არის მოსული. რა ქვია იმას? ახლა რა იყო? ის წელი იყო შეკაცო. დრაკონის. დრაკონი. ხო. მე მგონია ეს წელი მშვიდი წელი იქნება, მე ესე მგონია. ასე მგონია, მენა.. იმიტომ რომ თავად გველი მშვიდია. მშვიდია. თუ არ გამოიწვიე თავისით იერიშ შეტევაზე არასოდეს გადმოდის. არა, ნამდვილად არა. არაფერიც არ გადმოდის. მაცივარ შედევ ის ნამცხვარი, ცოტა ის არ მომაგრდა თუ რბილი. ნამცხვარი რა ნამცხვარი შედევ? იმ დილას რო იყო. გუშინ? ხო. ის არის რა ქვია, არ იყო მაგარი, რბილი იყო ისევ ჩვეულებრივად. ჩვეულებრივი? ხო. რა ფუმფულა ნამცხვარი გამოვიდა მოკლედ იმისავით არის აქ. რბილი კი არა ჭირდება. ეს აი რო დავჭერი გიორგი, გვერდები ჩამოვაჭერი, ერთი ნაჭერი ის პატარა გვერდი მასქენი რა ქვია, შევიჭამე და მის მერე რაღაც შემიჭამი ესე. შეჭამე მერე, არა იქ არა გაქვს. რავი, არ მინდა საკ. ერთმანეთს იჭამენ ნამცხვარში რომ გამოიტან შემჭამე მის მერე შემჭამე. მე რო გამოიტანე აღარავინ და გიორგი მაცივარში შედიოდა გიორგი შეჭამა. ხო, არავინ არ ჭამდა. მე დავაყოლე გუშინ მე მიყვარს იცი რაები? ნამცხრები. ნაპოლეონი, რომელიც უფრო მხესავით საჭმელია, არ არის ძალიან მსუყე. რულეტები, რულეტია თუ რა ქვია იმას? ტრუმბოჩკები და ისა. აუფ. შუ. ეს ძალიან ცუდად ანათებს. უფ, იყოს რა უშველო. აი დაიწიე, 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 გიო, დაიწიე, რა დაიწიე, გავაჩერებ ისე ვიზამს. წავალ ახლა იქით გავალ. სამი ბოთლით არის, სამი ბოთლია თუ ოთხი ბოთლი, ერთ ლიმონადს გამოვიტან გიორგი. იქნება განაიტრალდეს ისა. რაღაც წავიდე? წადი მე. თუ შენ გახვალ. მე? ხო. მე თუ გავიდი მეც გამოვიდა. შენ გახვალ თუ მე წავიდე? წადი მერე, კაცო. მე რაზე გავა? შენ რო გახვედე მე რა? არ მინდა რა. არ გინდა, შენ თუ არ გინდა, ესე იგი მეც არ გამოვიტან. ხო, კაი, არ გინდა, არ გინდა. რა საშვები გიორგი მან? აი ერთი იქით არ დასაწევი და მეორე აქეთ? ხო. შენ თუ არ გინდა არც მე არ გამოვიტან მაშინ. მე მორად კი არა რაღაცა მინდა და რა მინდა არ ვიცი. მაკარონი. ბრინჯი. ბრინჯი აუხრომან მინდა. ქაში ბრინჯის, კარგია. გამოვიტანო. მე ლიმონეთი. შენ თუ გინდა გამოიტანე, თუ არა და ჩემი გულით უნდა რაღაცა. რომელი ლიმონეთი გინდა? რავი, შენ ის არის რა ქვია, ორიც არის წითელია და კოკა-კოლა აღარა გვაქვს? კი არის კოლა. კოლა არის და ის მწვანე კოლა არის. მწვანე იმიანია, თუ გინდა. და ის ორი მირინდა. შენ გვარი ფერი გინდა? ნამცხვარი გინდა? წავალ მოვიც. წავალ მოვჭრე გინდა თუ გინდა. წადი. დაიცა აჰა. 5 წუთი დააპაუზე და გავიფინოთ, გამოვიტანოთ ნამცხვარი. იმას იზამს, გაითიშება. არა უშავს რა. წამში დავჭრე რა, ბევრი მაგ რაზე გაი ცივია გარეთ ხო? კი რა დავიხჩე. ახლა გარეთ რო გავექცე რა. რა? მე რა ვიცი. დალევ ლიმონადს? არ მიყვარს მაგრამ დავლევ მაგას. უნდა შევატო. ეგ როგორ დავლევ, არ მიყვარს, მაგრამ დავლევ. ო რა ვიცი. როგორც გინდა ისე გაიგე გიო. აა იცი ცოტა გიო რა. აუ რა იმის გემოთია ესა. როგორ ბონი ამოვიდა? რის გემოთიო? ლაიმიო. რატოა ლაიმის? ჰა? ბევრი არ დამისხამებენ. მე არ მიყვარს. აი, ნამცხვარი ხალხო. რბილია ხო დედა? აა, გაცივებულა დედა ცოტა. უი, უი, რა კაი რამეა მაგ. დაღეჭვა კი არ უნდა ხალხო. ფუფულა. ნუ შვები. კაი რამეა. იმგემს. კარგია გემოვნებს ყველაფერს. ისე იმისავით არავინ არ ის. კარგად გებრიალად მიეთმევს ხოლმე სხვათა შორის. ჰა? კოხტასაც აჭამს. კი. რო არის ჩამოისვრება ისე კუხტად. კულტურა. ხო. კულტურად არც ერთი ყელზეც არ დაადგება ხოლმე, მე თუ არ გადამცდა რაღაცას რო ჩამიწერ ისე კუხტად აჭამს ნუ. იცი რა არის? იცი როგორ კვება? აი პირის მოძრაობა აქვს სასიამოვნო რაღაცა რატომღაც აი რაც ქინდა დიდი ლუკმა ჩაიდოს ხო? მაინც რაღაცა ერთი ნამცეცი არ მოედება არსად. მართალია. აუ რა გემრიელია. თან კრემიც ბევრი აქვს. არა? არ ვარგა. რა? ეგა. ეს გემო აქვს? ლაიმის. მე არ ვიცი რაღაცა უცნაური გემო აქვს. ლაიმის. ეგა. გიორგი, იცი რა უნდა გითხრა? აი პირველად რაც კოკა-კოლები გამოვიდა და პეფსები, ხო? აი ეს დანამატებს რო აკეთებენ სხვადასხვა რაღაცას. დედა მაგ რაღაცა გაქვს. არა, არ არის გემრიელი. პირველი რაც არის ისევ ის ჯობია. კლასიკი. ხო, აი პირველი ჯობია, ხო, ეს არ რაღაცა დანამატები აქვს. ნული შაქარიო და საშინლად ტკბილია. ყვითელს გათამაშება აქვს. წითელს არა? დედას მოგაგებინებს დიახ. მოგაგებინებს კი ბატონო. ლაპლანდიაში. რა? ლაპლანდიაში მოგზაურობა კარგი იქნებოდა. ეგი. აგი ბედი მიმოგვცა ჩვენ. სანტას ვნახავდით. <laughs> მართლა ხო, სანტას სოფელია ლაპლანდია. ოღონდ თბილად ჩავიცვათ, არ გავციდეთ. საჩემო ამინდია იქ. თოვლი. მჰმ. ამ ნამცხვარს ეს მეც ვერ შეჭამ. მე მსუყია. ესე მშვენიერად შევჭამ რო. ჭამ. არ თავს აამბობს ის. სუყია. მაგარი აი. ხო. ბტევა ფეხები რა. მინჯი და მირტყამს რაღაცა. უშნოდ. სხვათა შორის წამალი აღარ ამშველი დოლარი. შეიცვალე დედა სხვა რამე ახლა. წამალი რაც უკვე ჯერაც ის უკვე ეჩვევა და აღარ ეს აღარ აყუჩებს. ის არის რა ქვია. აი იმასაც ავსვამ გიორგში რო კობილზე ვსვამ ის მშველს. კიდე, მაგრამ მე დიკლობერლი ან დიკლოფეროლიო თუ ფეროლიო თუ რაღაც. ბევრი შეჭამე, აი მე არ შემიძლია ეს. მეც ვეღარ შევჭამ. მსუყია ძალიან. ისე ბევრი კრემი გავუკეთე, ამდენი არ უნდა გამიკეთებინა. უფრო მეტი უნდა ამას კიდე. რატო არა დედა, კრემი უხდება საერთოდ. არა, ბევრი იყო გიორგი, იცი სულ რაც იცი რამდენი კრემი იყო. სულ კრემია ეგა მეტი წილი. ვერიკო ეს ნამცხვარი მრგვალი კი არ უნდა გააკეთო დედა, იქ გაშლის რო გაქვს. ოთხკუთხედი? ხო, აი. არა. 24 სანტიმეტრი აი, კი წერია, მრგვალი. მრგვალი უნდა, ოთხკუთხედი არ უნდა ამას. ოთხკუთხედი არა, მრგვალში არ უცხება. უნდა მაღალი უნდა იყოს. მე რამაზე მაღალი გინდა. ამას ფენებს შორისაც უნდა კაკალი. კაკალი გაუკეთე მერე მე. დაჭრილი უნდა მერე. მერე რა დაუჭრელი რო გაუკეთე რა. რა მნიშვნელობა აქვს? გატარებული გაუკეთე რა მოხდა? მშვენიერი რა ვერ აყლაპავ მადერ. უგემურია, რა ვიცი მე. რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მე ჩააკუნატუნების არა ჯობია. ხო. არა, უბრალოდ ახლა. ცუდი არ არის. არა, ძალიან მსუყია. ნამცხვარი როცა მსუყი არის, ხო, ის კაი ნამცხვარია. მართალი. როცა მამალივით აყლაპა ის რა ნამცხვარია. აი იმ დღეს რომ ამოიტანე გაბრიგინებული და კრემი იმას არა ქონდა და არაფერი. იმას რა გაიყიდეს, ისე გასინჯა დედა, ისე ყველა უნდა გასინჯოს, რომ მერე რა უნდა იყიდოს, რა უნდა. იდეალი. ეს არის დებილობა. ეს იდეალი იყო თუ რომელი იყო. იდეალია ხო, ეს, ხო. მე დოკიც კარგია. ხო. მე რო წინაზე რო გავაკეთე ახლა. ეგ ახალი წლისაო. ხო, წინა ახალ წელს რო გავაკეთე. ხო, მაშინ ორი ნამცხვარი გააკეთე დედა. ახლა ერთი. იმიტომ მორჩი ისე მაგრამ. იმიტომ მორჩი რომ. თან შარშან გოზინაყიც გავაკეთე და წელს ვიყიდე. წელს ვიყიდე დამანებე თავი. აი რა, ძალიან ნორმალურია. მე სახლში გაკეთებული გოზინაყი არის რბილი. მე მაგალითად არ მე არ მომწონს. მიყვარს გოზინაყი რბილი. მე მიყვარს კნატონა რომ არის. აი არ მომწონს მე მაგალითად ეგ გოზინაყი. მე მომწონს მაგათი გოზინაყი მომწონს. სულ მე შემჭამი კიდე არის, ქვეყანა არის, მაგრამ ერთის მე შემჭამი. გოზინაყი დღეს ჭამე პირველად. არ მიჭამია, ერთი წელი შევჭამი და ის არის აქ. აი ხალხნო, აი რა უნდა გითხრათ ეხლა მე. ჩვეულებრივი თაფლი არ შემიძლია, აი ვერა, აი უყურე და მაყარა ეკლები. მე ამას თაფლი ხო აქვს? რატო შეჭამე? საკვებში და აი ესე დანამატი არ მიშვება, ცარიელას ვერ ვჭამ გიორგი, ცარიელას, აი პურზე რო გადაისვამ და აი ბანკა რო გიდგას. აი სპეციალურად მაქვს ისა. გამდნარი. გადნა. ცხენში უნდა ჩავდო ხვალე და სხვა ბანკაში გადავიღო და იმიტომ მიდევს იქ. პატარა ბანკაში რამე ეხლა ხალხო ფილმს უყურე. ვაიმე როდის დამთავრდა რა უბედურება იყო იმ სიგრძე. ო, აბა ინდური ფილმები ეგეთი. გრძელი ფილმებია სხვათა შორის. ხო და ვიძახი, აი ვერა, ისე ვჭამ, აი უბრალოდ აი ნამცხვარშიც, იქაც, იმაში რა ქვია. რა ჯანდაბა ქვია გიორგი. გოზინაყში, მაგრამ აი რო აი ცარიელად თაფლი ზოგმა რო იცი და კარაქში გაკეთებული და აი უღრეს მშვება. მე მიყვარს თაფლი. მიყვარს. ცარიელას ვერ შევჭამ, არ შემიძლია. მასიურად არ ვჭამო თქვა. ახლა მასიურად 100 წელი ვერ შევჭამ, არა. ორ კილოიანი სავსე მაქვს. გოზინაყს ახალ წელზე აკეთებს ხალხი და მეორე ახალ წლამდე აღარავინ აღარ აჭამს გოზინაყს. ორ კილოიანი ხო სავსე მაქვს. და უბრალოდ არ შეიძლება აი. კარგია ისე აი გიოს ჩვენ რო კოვიდზე რო აჭამეთ ორ კილოიანი კიდე კაი სავსე მქონდა ქალო ის ბანკა. თაფლი კაია. მე გრამი არ შემიჭამია. შენ კი არ აჭამე, ჩემმა თავმა აჭამა. ო რაცა არა არ გიყვარდა და არ აჭამ და მე გითხარ გიო მეთქი ჭამები. მე თაფლი დიდად არც ეხლა არ მიყვარს. ზოგი რო გიждდება. არა, თაფლი არ მიყვარს მე. არა, მიყვარს იმ მომენტში მიყვარს. გიჟდები თაფლზე რა არ გიждდება. ნუ რა გიждდება. აი ნამცხვარში. ზოგი რო დაადგება ერთი ბანკა არ აყოფის. ისა ნამცხვარში, იმაში. მაგალითად ბექას, აღ სპეციალურად არ აყიდულობს ლელა. არ ვყიდულობ, ბევრს აჭამსო ლელამ, ხო? შეუძლია მთლიანი დიდი ბანკა შეჭამოს თაფლი ერთ ორ დღეში. ხო. ხო, ის არის რა ქვია, ზოგს როგორ უყვარს, მაგრამ მე მაგალითად არ შემიძლია. არ ვყიდულობ, მე არ არის კარგი სხვათა შორის ბევრი თაფლი. ოსმოზე დილით თურმე დი იმიტომ რომ ცარიელა შაქარია იქ. შაქარი აქვს. მაგას. შაქარი აბა რა აქვს აბა. დიაბეტიანმა ხალხმა არ უნდა ჭამოს. შაქარს შეიცავს აბა ზამთარში სად არის ყვავილი შაქარს აჭმევენ გიორგი. ფუტკარს. იმიტომ არის მე ის ყვავილით შეიცავს შაქარს. რო ჭამს. ხო და ყვავილი ზამთარში შაქარს აჭმევს. ხო. ბაბუაშენ, პაპაშენს რო ყავდა ისა შაქარს აჭმევდა ზამთარში. რაღაცნაირად რომ ჩაუყრიან და? კი არ ჩაუყრიან რაღაცას აკეთებდა, არ ვიცი, რაზნაირად აჭმევდა. უბრალოდ აი ისა, თორე აი შეგიძლია ეხლა ცარიელა თაფლმა, აი წყალში გახსნილი თაფლიც არ მიყვარს, მე ვერ დავლებ იმას. აი ესე გოზინახში, აი ახლა ამ გოზინახს თაფლის გემო კი არა აქვს. თითქოს აი შაქარშია ამოვლებული და ისა გოზინა ისინი თხილები და იმითია გაკეთებულიო. და აი ნანგალითად იმას ის არ მიყვარს სახლის როგორ არ მიყვარს, განა არ შევჭამ მაგრამ. სახლის ჯობია. ეს არ მომეწონა მე. მომავალში გავაკეთოთ მაშინ. აღარ ვარ და ადრე კარგი იყო. ახალ წელს. მაგდენი კაკალი სად მაქვს? მინდა ძველ ახალ წელს. თუ არ გააკეთე ძველ ახალ წელს დიდი ამბავი. ყველაფერი ისა. ძველ ახალ წელს იცი რა მინდა შარშან ისინი ხო გამოვაცვე. რა ქვია? ქადები? ხო, წელსაც მინდა გამოვაცვე. იოლიანის ქადები. გოზინაყი, გოზინაყი. წელს გარეთ არ გავაკეთეთ ისა. რატო? ისა რა, აი რაღაცა რაღაცნაირად რატომღაც. მე ასე ვუხალისოთ, მე არასოდეს არ შევხვედრა ახალ წელს. აი ძალიან იმად შევხვდი რაღაცნაირად ახალ წელს. რა ვიცი, მე ეს არა მტკიოდეს, აი ეს ადგილი მტკივა, აი ეს. კარგი ნუ ეს ისე რა, ეს ადგილი. ხო ამ გლახად ხო არ იზრდე წიქივი. არა კაცო. რა ვიცი, მე ვიცოდი კიდე რომ დავაწვებოდი ტკივილი. ესე მტკივა სულს მალე ვინდებს. რაღაცა რო იყოს, აი გამკრავს ხოლმე აი ამაში რაღაცა წარეთ. აი ასე ზოლად ამტკივა, აი ასე, რაზე მტკივა ასე ზოლად, რა ვიცი. აქეთ არ ამტკივა, ეს ამტკივა ზოლად, აი. ახალი წელი იცი ეს არის, ა? 14-მდე იქნება 19-ში ის უნდა ავიღოთ ნანწვის 19-მდე, ხო გიო? ნუ მოხსნა 19-მდე ყველაფერი. ხო. 19-მდე ჯერ იცი ხილად უვარ. ზოგი ტოვებს ხოლმე, მაგრამ. უიმე კაი რა გიო. მეც კი ვეტყვი ხოლმე და დატოვე რა. არა კაცო, მტვერი. მერე დაიმსება მტვრითა და იმით და მერე უნდა წმინდო და უფეთო. ხო. რა? ნაძვის. ნაძვის ხე ისედაც მტვრით ივსება ხოლმე და ისინი თვითონ პარკში დევს სათამაშოები და რას გავს ხოლმე რო ამოიღებ. არა, არა. დაიმტვერება. დაიმტვერება მოსპება სულ. მერე თოვლის ბაბუას ფეხები მოეკეცება, ჩადება პარკში. არც მაგისთვის მიყიდია სხვათა შორის ელემენტები. რანაირი გულოდ შეხვდი შენ წელს, რა გიას? ამ? აი, იცი, აი შარშან კიდე რა თვითონ განწყობა იყო. წელს არ არის ეგეთი სიტუაცია. წელს განწყობა აღარავის აღარ აქვს. ძალიან, იმიტომ რომ მთელი ახალგაზრდობა გარეთ არის. გარეთ. გარეთ შეხვდნენ. ხო. მე სუფრა რამხელა იყო გაშლილი. გაშლილი, ხო. ხო. მთელი ახალგაზრდობა ვაიმე დედა ღმერთო, მშვიდობა აქ გალოცვილი. მშვიდობა, მშვიდობა და მშვიდობა. მაგის მეტი აღარაფერი აღარ უნდა ინატო. ჯანმრთელობა და მშვიდობა, მშვიდობის მეტი აღარაფერი. ჯანმრთელად თუ იქნებ და მშვიდობა თუ იქნება, ყველაფერი იქნება. თუ არა ხარ ჯანმრთელი, ხო? აღარც და მშვიდობა თუ არ იქნა, არაფერიც აღარ იქნება. რა ქვია? ბავშვებს დაუკარგეს საახალწლო განწყობა, ვინ ბავშვებს? გარეთ რო არიან და რო იყენებიან მთელი ღამის განმავლობაში იმ ბავშვებს? გაჩერდა გიორგი გავანებებდა თავი. დაუკარგეს. მაინც. მაგრამ არა, მაგათი ის აქ. წავალ გარეთ გავალ და მოვალ ახლა გიო. ჩვენ ლაპარაკზე ხო არ არის გიო? მე ლაპარაკობ დავიყო. მაინც შვები, მაინც არის ეგრე და. ჩვენ რას ვაჯობებთ მთავრობას? ჩვენ კი არა ბებო. არ მინდა. ეგრე ვიჯდები აქ. ოპა. კარგი აქ. მ? კვირა. დინებაა. ჰა. რა ვიცი რაღაცნაირი რათა ვარ ეს დღეები. მეც არ ვიცი. გუშინაც მთელი დღე ვიწიქი მეზინა. და ესე არც ერთ წელს არ მოქცეულ ვარ. დღეს წელს სხვათა შორის სახალწლო ვიდეოებიც არ დავიწყია. ვლოგმასებს რო ეძახიან. შაშან მქონდა მაგალითად. რა არის ეგ? ვლოგმასები მოკლე ვიდეოები ყოველ დილით უნდა ადგე და გადაიღო. აა. წერტილს ავაკეთე. გიო, ეს თუ არ შეჭამე ეს რა ქვია, მერე მაცივარში შედები თუ არ გაფუჭდება ტოლმა. წელს ეგენიც არ გადამიღია სხვათა შორის ხალხო. მოგრახ გიორგი მაგას. მაცივარზე უნდა მოხსნათ თან ესენი ახლა. სულ ყველა რო იყოს რა უშავს. ჰა? არა კაცო. ლაქათ არ დაიმჩნევა? იმითი უნდა მოხსნა რა ქვია. ვითი? ფენით. რა სულ გააფუჭებენ ახლა. რო წებო გადნეს. ჰა? წებო რო გადნეს. ხო და გაფუჭდება ეგ ის. რა ქვია? მაცივარი. მაცივარს რა გააფუჭებს? რა ის არის ის აქ დეიმჩნევა არა კაცო. ესენიც მოსახსნელი გვაქვს მერე. ახლა ეგ როგორ უნდა მოხსნა ეგ? მაგებს ჩვეულებრივად. აძვრება ბებო? კი. წებოვანი არ არის. არა? მაგრამ რაღაცზე აძვრებ იმას ის. რას? თუ წებოვანი არ არის, მაცივარზე წებოვანი იანია ეგა. მაცივარზე რო. მე ვიკო ახლა ეს წებოვანი ყოფილა იმაზე რო არ ყვრია. აბა წებოვანი რო არ ყოფილიყო არ მიეკვრებოდა. ისინი არ მივიდნენ, არ მიეკრო მაცივარზე. ო არა, ცივზე და ეგ იმას არ მიემჩნევა. არა კაცო. არა? იყოს რას მიში გზაზე ავაწყე. ო რად გინდა? ტყუილა. ტყუილა რა რაც აქვია ისინი რა უსაკითხოს უწყავს. მე რა ვიცი. რა ვარ სიცივეა გარეთ, ა? ხო, სიცივეა მართლა. ცივა მაგრა. უფ, ფეხი გამიბუჟდა. რაზე გიბუჟდება ე ფეხი? არ ვიცი. გადაიქი მერე და გადაგივლის. დღეს კიდე ლურსმანი შევიჭე. ფეხის გულში. მოკლედ გადავირიე მე რა. უფ, რა დღე ცოტა ხანი ხარ ხო? უფ. რო ტევხარ არ გიბუჟდება? ჰა? ეს გრახა მოსახსენებელი სკამებია და და ბებო სკამები. სკამები უნდა კი არა მარტო აი ესეც. კრესლო. რად იწევ ხარ აი იმაზე? არა, დასაწოლად არ არის ცუდი, მაგრამ კრესლო. ხო ვიწექი დღეს გადაყინწული გაქვს თავი. აი ხო. ახლა აბა. ადრინდელი დაბალი ისინი აქვს რა ქვია. სახელურები. ადრინდელი აღარ. ეგ არის სკამი. უბრალოდ. რა სკამი? სკამი რომ მიხვიდე დაჯდე. ეს დივანი ეგრეა საერთოდ, აბა რა. ყოველთვის ეგ არის დივანი. სავარძელი და მდივანი, აბა რა უბრალოდ ის არა, ის დივანები, ის სავარძლები ადრინდელი კაი მოსასვენებლები იყო. ადრე ხო ეს. მართლა ისეთი კარგი იყო, რომ თავს მიდებ ჩვეულებრივ დაიძინებ და იქანა სულ რო იწვალო მაინც ვერ დავიძინებ. ვერ მიდებ თავს. თავს ვერ ავდებ, ამას ასე უნდა წაცურდე, ისე რომ თავი დაადო. სულ ავუღ მეც მართლა. არა, მდივანზე კი არ ვიწახი. აი აი კრესვზე, მე მდივანზე არ დავწოლილვარ ასე უნდა ჩამოცურდე დაბლა. მერე სინჯე შენც კიდე გიორგი და ნახე რას ამბობს. რა დავწვევი რა, ვერ დავწვევი თუ? მე დაწექე, მაგრამ ვერ მოისვენებ. კარგა მოისვენებ გიორგი. ისე წესით უნდა ვშიდე. შალი დაიყავი. თუ ვერ მოისვენე, ვერ მოისვენე რა მნიშვნელობა აქვს გაშა რა სიფარდე აქვს? სიფარდე აქვს ხო. ჩვეულებრივად წევხარ ახლა რა. სიფარდე იმებს აქ კარგია ის მოსასვენებელიც კარგია. რა? იქით ასე იქით როა? ხო. არც ის არ არის, ამისთვის რა აბა რაღა არის მოსასვენებელი შევიქმნი. ახლა შენ მოინდომე ახლა. რა შაიტანი იმ მდივანი ხო კაი მოსასვენებელი იყო, ძირგაგდებული ყოფილიყო ახლა. ძველი. როდინდელია შექარი, როდინდელია. უიმე, რა ვიცი. მამა ცოცხალი იყო. არა. რა როგორ არა რა. მამა ჩემი. არა, მე და გოძაძე ვარ. მამა მეთქი და მამ ისაო რა ქვია, არაო. არა, აი მე და გოძაძე მოვიტანეთ. ხო და რამდენი წელია ერთი რამდენი წელია შექალო გიორგი პატარა იყო სკოლაში დადიოდი ხო დედი შენ ეგენი რომ მოიტანე. მე რა ვიცი. მე რა ვიცი რა მახსოვს ეგენი როდის მოვიდა. არც ფეჩი არ გახსოვს? არც ფეჩი მახსოვს, არც ეგ. მე და გოძაძე რა იყო. მე რა ვიცი. სკოლაში არ დადიოდა გიორგი. არა? გიორგი სად დადიოდა სკოლაში? დაუღარე ბიჭო. რა დავუღარე კაცო არ დამიღე. ვერო დედი. ცოტა რა არის. ჰა. როდის დადიოდა სკოლაში მამა შენ რო ეძახოდა ნეტა იმდენი ხანი მაცოცხლა გიორგი რო ჯარდა. მერე მამა ჩემი ცოცხალი არ იყო არ მაშინ. იყო, ხო და იმას გეუბნები. მერე ხუთი წლის იყო მაშინ მამა ჩემი რომ მოკვდა და მის მერე მოიტანე 2003-ში ხუთი წლის ვიყავი რა. ხო და 2003-ში კი არა მეტის იყო სკოლაში დადიოდა გიორგი როგორ რა მესამე მეოთხე კლასში იქნებოდა. არ ახსოვს უბრალოდ თუ არა. ხო არა, მართალი. როგორ არა სკოლაში დადიოდა ვერ დაიმახსოვრა თუ არა ესე ხო. მე რა ვიცი, პატარა ვიყავი და რა მახსოვს? აი რა ვიცი. ისა ისა. თავი. მამას არაფერი სჭირს. პატარა რანაირად იყავი მესამე მეოთხე კლასში. და აი რო გათიშავ მაგას მე შენ გეტყვი ყველაფერს. მე მესამე კლასელი პატარაა, მარა არის დედა. რანაირად მესამე იყო კლასელი მესამე პატარაა, მარა კლასში არის. პატარა ახლა არა ახსოვს. არ ახსოვს უბრალოდ თუ რომ პატარა მესამე მეოთხე კლასში იყო. არ ახსოვს თუ არა მე იმას კი არ ვიძახი. ის ზუსტად რო დაატარებთ ალიოშას იმაზე. მახსოვს. ნაზომ რო უთხრა იზუკო არ დატოვო და იზუკოს აყავდა მერე გიორგი. ხო. გოგო, მე ახლა არა გამახსენე. მე და გოდერძი რო გაჩიანში წავედით მწვანეზე, გიორგი გამომეკიდა მე. და კალთაში ჩამიჯდა. გიორგი რაზე წახვედი? არ დადიოდა. რაზე წახვედი? არ დადიოდა. დედა რანაირად არ დადიოდა. მამა მოკვდა ხუთი წლის 2003-ში. ხუთი წლის ვიყავი. ხო, ხუთი წლის. მერე როგორ არ დადიოდა? გიორგი მივიდა მე 7 წლის. მერე რა 7 წლის მერე რა რაღა დარჩა 7 წლის? მე მივედი სკოლაში დაახლოებით 7 წლის მიხვედი ბებო შენ 6-ის არ მიხვედი გოდერძი მან. 2008-ში, 7-ში. ხო. და დაიგარიშე? ხო, ეგრე მიხვედი შენ. 2008-ში? 7-ში. 2008-ში ის არის, რა ქვია, იმის დაბადებული, რა ქვია. ცოტნე და ცოტნე დაბადებული არის რანაირად მიხვედი 2007-ში. როგორ როდის მივედი? 2008 წელში ომი არ გახსოვს? შენ რანაირად ლაპარაკობ? რამდენი წლის იყავი ომი რო იყო? მე პატარა ვიყავი რა ხო და პატარა იყავი, უბრალოდ არ გახსოვს მეთქი ისა თორე როგორ არ მოტანა თორე სკოლაში დადიოდი პირველ მეორე კლასში იქნებოდა. მე მაშინ არ იყო მოტანილი, მაშინ იყო ეგ ისინი დივანიც. ხო, მაშინ იყო პირველ მეორე დივანიც და ის ყუმელიც. კი, პირველ მეორე კლასში იქნებოდი გიორგი. აი ეგრე იქნებოდი, ხო? შეიძლება უფრო პატარა, რა ვიცი, მეც მახსოვს რა კარგად. 9 წლის ვიქნებოდი 2008-ში. მეტი არა. ხო და ხო იქნებოდი მეტი, აბა რას ვამბობ? და ცოტნეზე დიდი ხო იყავი ცოტა. პატარა. ხო, ეგრე იქნებოდი რა. ეგრე იქნებოდი ზუსტად. და ის 2008 წელს კი არა უფრო ადრე არის მოტანილები, როდის ისინი 2008 წელს იყო ეგენი. ისე რა ვიცი როდის მოიტანე, აქ აღარც მახსოვს, რა ვიცი. გუშინ დავჭამე ის აღარ მახსოვს წესი და ის მახსოვს. იქით ეგენი გველაგა წყალი რო შეგვივიდა მაშინ. ხო. ხო და მაშინ ხო სკოლაში დადიოდი წყალი რო შეგვივიდა. ხო. ეგ იქნებოდა მოტანილი 2004-2005-ში. მეტში არა. ხო რა ეგრე იქნება. სადღაც ეგრე. ხო ეგრე რა. აჰა, სამში შეიძლება. ან ოთხში. ან ხუთში, რა ვიცი. ეს კუხნა როდის ვიკიდეთ? ის მეორე. აბა რა ვიცი. რომელი კუხნა? ყავისფერი რო ქონდა. ის დათოსთან რომ ვმუშაობდით მაშინ. რომელი წელი იყო? სკოლაში დავდიოდი მგონი მე. ხო. არ ვიცი რომელი წელი იყო. რომელი წელი იყო არ ვიცი. ეს კამოდით სხვათა შორის. ეს კამოდი მერე მე რომ მუშაობდი მაშინ. მე რა დაიწყო ეგ მუშაობდი. ნებად კამოდი არ მინახია. ეს არის ეს ერთი კამოდი იქნება. ახლა მეტი წინ სარკიანები. ხო, ხო. მიყვარს მე სარკიანი კამოდი. არა? მე მიყვარს. ძვირები კი არ არის ეგ ახლა. შენ ფული თქვი თორე მიყვარს ეგ კარგად. ძალიან ძვირები აღარ არის ეს ესეთი რაღაც. ერთიანი ფული აღარ არის და შემოდის და ერთ ერთიან ფულს ვერ აგროვებ და. უცბად მოდის ფული, მერე მოიხედავ აღარ არის. შემოვა, მოიხედავ აღარ არის. აღარ აქვს ძალა და მაგიტომ. ძალა და ამ ახალ წელზე მიაფლანგავ წახლა მიაბლანჯავ და დარჩები ისე. უნდა იყოს, აი იცი რა არის, აი ეს უნდა იყოს. მე იმას ვიძახი. ტკბილეული იყიდე, ხილი, კანფეტი, ნამცხვარი. ამდენი საჭმელები გაკეთება. აი არ დამეფიცება გიორგის ის არ გამისინჯია. მაგალითად იტალიაში ხო? ახალ წელზე ძალიან მშვენიერად ჭამენ მაკარონს. ხო რა, ძალიან მშვენიერი. პირველ მეორე მაკარონი ზოგი. ხო, მაკარონი ყველით, მაკარონი ბოლონეზე, მაკარონი სპაგეტი, მაკარონი ის რა ქვია? რა ქვია? ორეკეტი თუ შმორეკეტი, რა ვიცი, ყველაფერი სხვადასხვა მაკარონი და და ჭამენ. ძალიან მშვენიერი. 100 გრამი მაკარონი. 100 გრამი გეყოფა. გეყოფა. ეგ ერთი ადამიანის ის არის, რა ქვია, ულუფა. ხო. რა გერ არიან ხალხი? არ მომკვდარან? ყველა კვდება გიორგი იტალიაში კვდებიან და არა იტალიაში. ყოფნის არ ყოფნის რა, ისიც მოკვდება და მაცღარიც მოკვდება რა მნიშვნელობა? არა, უბრალოდ დედა იცი რა, რა იცი რა და მშიერიც. უცხო ქართველი, აი ამ წუთში სუფრაზე რო დაჯდება, ხო? აი ხუთ წუთში რო გახვიდე იგივე რაღაცა სუფრიდან რო ადგეს, ხო? შეჭამს მაინც. იმიტომ არ ნათქვამი 9 სუფრაზე გადაჯდება კაცი. ყველა კაცი არა, იქ ქართველი გადაჯდება, ყველა არა. ოი ქართველზე არ ნათქვამი. ყველა ქვეყანაში არ ხდება ესეთი რაღაც. იმათ დრო არის პირველი საათი, მერე გავა სამი საათი გავა, მერე შეჭამენ კიდე. სამი ბევრს საათი არ ჭამენ, ორ თავს კერძს აკეთებენ, ერთ თავს მიირთმევენ, მერე მეორეს დააყოლებენ და ვსო, დამთავრდა მაგით. ხო. აი ჩვენ მაგალითად რო შევჭამთ დილით. ვთქვათ შევჭამეთ დილით. მერე შევჭამთ, გავა რამდენიმე წუთი, კიდევ შევჭამთ. კიდევ გავა, შევჭამთ. რო ამბავია. აი მე ნაღდად მაინტერესებს ბაჟე და გული არ მინდეს რომ შევჭამო, არ მინდა. გემოთი მაინტერესებს რანაირია, მაგრამ არ მინდა. ერთი შეწვის დროს შევჭამე ქათმის ხორცი. აი იქანა ტკაცუნებ რო პრაწუნობ და ტკაცუნობ და იშება. 40-ზე მივედი თამაშობაში. არ მინდა, არც ის აღარ მინდა. ერთი იმას ავჭამ და იცი რა ვჭამ? გოზინახს ავჭამ. იმ კუჭმაჭს ავჭამ და კიდე ხალადეცს ავჭამ. სხვას არაფერს არ ავჭამ. იქ ხო საერთოდ. და იმას რა ქვია, კარტოფილიანი და ხაჭაპური და ის ვჭამი კარტოფილიანი. ვსო, მორჩა. დანარჩენი დევს ასე. დილას ცოტა ის შევჭამე კიდე, რა ქვია, ვინეგრეტი. ვინეგრეტი მართლა მომეწონა, კაი იყო. ფხალი ისევე ისე დევს. მე რა ვიცი, არ ვიცი რა ხდება მე რა. არ ჭამთ და არ ჭამთ. ჭამაზე გამახსენდა, ხო? ვიღაცამ დაგვიწერა, რომ ის არისო, რა ქვია. ჯერ კი არ მოგვილოცა ახალი წელი. ის არისო, არ მოესწრო. რო იმას არ შველებითო, რა ქვია, არ ჭამთ და აჩვენებთო ამდენ იმას მშიერ ხალხსო. და იმას ამ იმის ის ვერ გავიგეო, რა ქვია. ამ ვიდეოს არსი ვერ გავიგეო. მე კიდე იცი რა ვერ გავიგე? მაგ შენი კომენტარის არსი ვერ გავიგე. რატო იღლი თავს ერთი გამაგებინე მითხარი, ჰა? გამაგებინე ერთი მითხარი, რატო იღლი მაგ უაზრო კომენტარებით თავს? ან შენ ვინ გეკითხება ვინ რას შეჭამს? შენი რა საქმეა? ჯერ შემოსულიყავი, მოგელოცა ახალი წელი. რა გქირთ ხალხო, რა დაგემართათ? გიორგი, მაგრამ აი ადამიანს არ მაქვს. ჯერ ეგეთი ვინ გეკითხება შენ მე რას შევჭამ და რას გავაკეთებ, ხო? და რას გადავიღებ და როგორ შევჭამ კიდე. ერთი შენ ვინ გკითხავს? მშიერი რო იყო აქ არ იჯდებოდი და არ მიყურებდი. მშიერი ალბათ გიყურებს და იმიტომ არ შვება. მშიერი, მერე საჭმელი იყიდოს, ინტერნეტის ფულებს კი ნუ ხარჯავს. იმისთვის კი ნუ ხარჯავ ინტერნეტის ფულებს თუ გქშია, წადი და საჭმელი იყიდე. და მე ნუ მიზიხარ აქ. თუ შივა. ხო. და კიდე თუ შივა ადამიანს რა ვქნათ ახლა? ზოგი მშიერი იქნება, ზოგი ისა, მაგრამ ეგ ჩვენი გადასახადი არ არის. მე თვითონ გაჭირვებით რაღაცას ვახერხებ და რა ვქნა, რა გავაკეთებ? რაზე ახერხებ დედა გაჭირვებით? ვახერხებ და არა რო ის არ უნდათ, რა ქვია, ზოგიერთებს მუშაობა არ უნდათ, რო გავიდნენ გარეთ და ფიზიკურად იმუშაონ. არ უნდათ. მე თუ დავდივარ ყოველ დილას საღამოს და იმებს ვატრიალებ, იარე შენც და ატრიალე, ხო? და აკეთე. და გექნება. კაცო, ყველა გაჭირვებით რაღაცა. ხო. მწვანდად დაგვაქვს, უნდა ვიმუშაო, უნდა ვჭამო და უნდა გავაკეთო ყველაფერი რა. ახალგაზრდა თუ არის, ხელები გაუხმა და გაუფშიკდა მაგას წავიდეს. დაიცა რა არის რა, იმასთან ლაპარაკი არ შეიძლება რა წინ შენ აღას იწყევლები კიდე რა. წევლასთან გადადიხარ რა. მეჯავრება ეწყევლა რა, რაღაც იწევლები. ჯერ ისედაც დაწყევლია ეგეთი ტვინის ადამიანი და კიდე დაწყევლა უნდა. ძალიან მეცოდები. ძალიან საცოდავი ხარ. საცოდავი ხარ მეტი არაფერი. საცოდავი კი არა. უბრალოდ ეგეთი ადამიანი ჯერ ისედაც ესეთი ადამიანი ისედაც ცოდოა. და ისედაც დაწყევლილია ცხოვრებისგან. აი მე ზოგი რა უაზროა რა. ზოგი შენ მე კი არა, ცხოვრება გადაგიხდი სანამ. გიორგიო დაღეჭეო და ისე ჩაყლაპეო. ღეჭავ საპა ისე დაუღეჭავ საჭმელს აფე ჩაყლაპავ. ხო, კიდე მადლობა მოლოცვისთვის, თვის არ დამიბლოკი ხარ. კიდე დაღეჭე საჭმელი და ისე ჩაყლაპეო. ეგ ისეთი არაფერი იყო და შენი კომენტარის ქვეშ ინდაური ვიტყლაპავო. შენ მართლა ინდაურო შენ, შეუბედურო შენ. ვინა ის არ შეუბედურო. არ დაუბლოკე ხარ? ის დაუბლოკე. ის მეორე დაუბლოკე, იმის ქვეშ რო კომენტარი იყო. შენ მართლა ინდაურო. ზოგი რა უაზროა რა გიორგი. არ ვიცი, არ ვიცი. ესეთი გამოშტერებული ხალხი საიდან მოხვედით ხალხნო, ჰა? რა უბედურებაა რა არის? მართლა ინდაურო შენ, შეუბედურო შენ. ეგეც რო არ გინახია. ინდაური იცი როგორ ყლაპავს? ინდაურს ხელით მაინც აჭმევენ და შენ ვინ რას მოგაწვდი შეუბედურო შენ. ძალიან მეცოდებით ეს ეხთი ხალხი რა, ძალიან. ძალიან მეცოდებით, ძალიან ხართ საცოდავები. ისედაც ტვინნაღძვებები არიან გიორგი და ეს ქვეყანა დაქცეული იმიტოა, რომ თქვენაირი ხალხი რო არიან. ზუსტად. არ შეიძლება ხალხო, არ შეიძლება. ჩვენი პრობლემა სწორედაც ეგ არის, საქართველოს პრობლემა, რომ ერთმანეთს ლანძღვა და ჭამა ვიცით. მაგიტომაც არის დაქცეული ქვეყანა. ჯერ კიდევ ვერ მოსულხართ აზრზე. რაზე ჭამთ? რა გინდათ? შენსაც ჭამ. არსი ვერ გავიგეო ვიდეოს. მე კიდე შენი კომენტარის არსი ვერ გავიგე. რისთვის მიწერ? რა ეხლა შენ ეგეთ უაზრო კომენტარს გავითვალისწინებ? თუ რა არის ვითომ? აი იმ კომენტარს მივიღებ მხოლოდ რომ ნორმალურად დაწერო და ნორმალური რჩევა გქონდეს. კი ბატონო, ეს არ იყო ცუდი რჩევა, რომ ჯანმრთელობისთვის არ ვარგაო დაღეჭილიო, ღეჭავ საჭმელს. ღეჭავ, მაგრამ დაუღეჭავი საჭმელის ჩაყლაპო არ ვარგაო, ეგ გავიგე კი ბატონო, მივხვდი. რომ ზრუნავ და რო ზრუნავ, ეგ კი ბატონო გავიგე, მაგრამ ის რა უბედურება იყო იმის შენი კომენტარის ქვეშ რო იყო. ის კიდევ ბლოკე. არა, უბრალოდ ხალხო, სად გინახიათ ადამიანი ლუკმას დაუღეჭავოთ როგორც ჩავყლაპავ. დაუღეჭავად ვერც ჩაყლაპავ, ხო? გამეჩხერება ყელში. აი რა რატომ გაქვთ ეგეთი უაზრო აზრები, უაზრო მამა, იმით ინდაური ვტყლაპავს. შენ მართლა ინდაურო შენ. ინდაურს რაღაცა დანიშნულება მაინც არის აქვს და ფრინველი მაინც არის და რაღაცა შვება, მაგრამ შენ რა დანიშნულება გაქვს შეუბედურო შენ? ჰა? არც არაფერს. შენ საერთოდ დანიშნულება რა გაქვს რამე? დანიშნულება ის აქვს, რომ ბოღმა ამოანთხინონ. აი იმის დანიშნულება აქვს. თუ არ მოგიშალეს ამ ბედობის დღეს და ამ უაზრო რაღაცები, უაზრო რაღაცების კომენტარების წერით მეტი არ შეიძლება. ახალი წელი მაინც მოგელოცა ადამიანო. რაღაცა გაგეკეთებინა. რა უბედურება, რა ბოღმა ამოგდის ეგ. გდით ეგეცი შქშურთ, შქშურს. შენ შქშურს. არა, მესმის, აი იცი გიორგი. ჯერ ეგეთი არ მესმის. თუ გინდა მოდი და ჭამე. ვინ გიშლის, არ მოხვიდე და არ ჭამობ, ხო? იმუშოს, ჩემთან რატომ დამოვიდეს იმუშოს და ხეთქოს. ჯერ ეგეთი ხარ ხო, რატო იღებთო? დანიშნულება გაჭირვებული ხალხი. გაჭირვებული ადამიანი აქ არ აზის. გაჭირვებულები ძალიან კარგად ვიცით როგორც არიან და სადაც არიან. თუ გაჭირვებულია, ჯერ ეგეთი გაჭირვებო და ადამიანს მე რო უყურებ და მეცოდება, მივალ და მივცემ იმ ლუკმას. მე არ შევჭამ და შეიძლება ვიღაცას მივცე. ჯერ ეგეთი. და მერე ჯერ ეგეთი გაჭირვებული ადამიანი YouTube-ში არ არსებობს და არ არის. ინტერნეტის ფულიც არ აქვს იმ გაჭირვებულს, რომ ინტერნეტი ჩაერთოს მაინც, ხო? ტელეფონი სერთოდ აქვს იმ ადამიანს ან ტელევიზორი გაჭირვებული თუ არის. გაჭირვებული ადამიანები ძალიან კარგად მოჭერილი ძალიან და ტვინით ხარ გაჭირვებული. ტვინით გიჭირს. ტვინი არა გაქვს. თორე შეიძლება ისე გაჭირვებული არა ხარ. ტვინითა გაქვს მოჭერილი. გაჭირვებულ ადამიანს შეიძლება მთავრობა დაეხმაროს ან ვიღაცა დაეხმაროს, მაგრამ შენ ვინ დაგეხმარება? ტვინს ვინ მოგცემს? შენ ვერავინ ვერ დაგეხმარება. უარესად ამოერეცხება ტვინი კი არ მიეცემა. არა აქვს და რა უნდა ამოერეცხოს, რო ქონდეს კიდე შეიძლება ამოერეცხოს, მაგრამ არა აქვს და. არა გაქვს და რა უნდა ამოგერეცხოს? იქ დაღეჭეთო, იქ ინდაური ვიტყლაპე. ინდაური. შენ ვინ გეკითხება მე ჯერ შენ ვინ გეკითხება ინდაური შევჭამ თუ იმით რა ქვია ბატივით. ბატივით. რა ბატო მართლა. ჰა? ეგ არავის საქმე არა ვინ როგორ შეჭამს და ვინ როგორ. და ჯერ ეგეთი მე რა ვიდეოს გადავიღებ და როგორ შევჭამ და რანაირად შევჭამ, ეგ არავის საქმე არ არის. და თუ არ გნებავთ ჩემი ჭამის ყურება, მიბრძანდით. მე მყავს ხალხი, რომელიცაც მოსწონთ და უყურებ, მიყურებს. რა თქმა უნდა. თუ არ მოგწონს მიბრძანდი, არავინ გეუბნება დარჩი. ხალხი, თბილი ადამიანები. რა არის ეგ რა წესია და კანონი? მესმის რომ რჩევა ნორმალური, ადეკვატური რჩევა ადამიანს მისცე, მაგრამ ეს რა უბედურება არის კაცო? მაინდამაინც იმ ადამიანის ან რატო უყურებთ სხვას პირში როგორ ჭამს? ა? გამაგებინეთ ერთი, როგორ ჭამს, სხვას რატო უყურებთ? ეხლა ქუჩაში რო გავიდე და იმას ავქნა, რა ქვია, პირში უყურო ყველას როგორ აჭამს, მოეწონება? ეგ კარგი იქნება? და კიდე ის მეჯავრება ყველას იმაში რო ცხოვრებაში რო ხელებს აფათურებენ. 50-ზე წავედით გიორგი. ბევრი უტვინოა და ბევრი ამ იმაზე თუ რა ქვია, წინაზე კიდე ერთი ქალი იყო აგვიშალა ამიშალა ნერვები, იმას არ ახალ წელს არ დაესწარითო, ეხლა იყო ბედობაზე ამიშალა ეს ნერვები ხალხმო. წინა ახალ წელს ხო? ხო. 2024 წელს. ხო. არ შეიძლება. ტვინი, მოგეცეთ ხალხნო, ცუდს ნუ წერთ. რატომ არ გესმით კაცო, უფლის არ გეშინიათ მაინც ა? თქვენ მე კი არ გადაგიხდი სამაგიეროს, ცხოვრება გადაგიხდი სამაგიეროს, თან ძალიან მაგარ სამაგიეროს. უფალი. უფალი გადმოგხედავთ. სამყარო გადაგიხდის და სამყაროს სული ვინ არის? ღმერთია. და ისეც აზრზეც ვერ მოხვალ ისე იმას იზავს. იცი რა მინდა გიორგი? აი რა უნდა ვთქვა მე? ახლა ნომეტანიძეზე წავალ და არც მინდა. თქვი. უბრალოდ რა მინდა? მომავალზე არ უნდა გადადიოდეს ეგ ცოდვა. ცოდა. ვინც ჩადის პირდაპირ იმას უნდა პირდაპირ იმას უნდა ურტყავდეს. იმის მომავალი ის არაფერ შუაში არ არის, ვინცაც აქვს ეგეთი უაზრო აზრები. აი იმას უნდა მოსდიოდეს ყველაფერი მომავალი. თუ ბავშვი ხარ, თუ დიდი ხარ, ხო, გადაგიხდი სამაგიეროს ღმერთი. თუ ბავშვი ხარ, მშობელი არა ყავს. ბავშვი არ არის კაცო. ბავშვებიც ბევრ რამეს წერენ. ბავშვები კიდევ უარესებს წერენ. არა, არა, გიო, ბავშვი მაგდენს ვერ მოიფიქრებდა დედა. ბავშვები ძალიან კარგი ბავშვები. ძალიანაც კარგად მოიფიქრებიან და საერთოდ ბავშვი რასაც ხედავს ოჯახში, იმას აკეთებს. არა, ბავშვები არის. ხო და მე გიყურებ როგორ ჭამ, როგორ იმას აშვებ. კაცო, სხვის პირში რატო იყურები? როცა შენ თვითონ გაქვს შენი პირი და შენ თვითონ ჭამე და სხვის თეფშს რატო უყურებ? რატო იღებთ გაჯერებულ ხალხი? რა ვქნათ ახლა, რა გავაკეთოთ? არ მინდა ის კი ბატონო, იმას არ ვეხები იმ კომენტარს. ის იყო, არ იყო ისეთი ცუდად დაწერილი, მაგრამ ეს რა იყო? რატო ეხებით? რატო იმას აშვებიო, რა ქვია? რატო იღებ, რატო აჩვენებ ამ გაჭირვებულ ხალხს? ვერ ხვდები ვიდეოს იმასო. აზრსო. მე შენი კომენტარის აზრს ვერ ვხვდები, მაგრამ ესე იგი უნდა გითხრა რატო არსებობ? გიორგი, წავედით დიდზე დედა და იტვირთები. წავედით ხალხო, ეხლა დაგემშვიდობებით ხალხო. არ ვიცი. და ხო, კარგად იყავ. არ მინდოდა ესე მოსვლა, მაგრამ მაინც ამაზე გვერდის ავლა არ შეიძლებოდა. ყველა ეგეთი კომენტარის დამწერი ამის მერე დაიბლოკება აბსოლუტურად, ყველა უკლებლივ დაიბლოკებით და გირჩევნიათ გონს მოეგეთ. დაიბლოკება გიორგი და კომენტარს პასუხს აღარ გავცემთ აღარანაირად. ან დაიბლოკებით, ან კიდე თქვენს კომენტარს გამოვიტან საჯაროდ, ყველა სოციალურ ქსელში დავდებ აბსოლუტურად. გამოვიტან საჯაროდ და ვერსად ვეღარ შეყოფთ თავს. იცოდეთ, გირჩევნიათ. ისე კარგად შეყოფენ. გირჩევნიათ მოეგოთ გონს. ხალხო, ეხლა დაგემშვიდობებით. მომავალ ვიდეომდე კარგი საღამო. კიდევ ერთხელ გილოცავთ ბედობას. გაიხარეთ, დაგბედებოდეთ სიყვარული, სიხარული, სიკეთე. სიკეთე. ცუდი არ არსებდეს, არ ყოფილიყო. ღვთისწყალობა. არავის და რაც მთავარია, მშვიდობა და ჯანმრთელობა. მართალია, მართალია. კარგად იყავით, მაგრად იყავით. არაფერი ჯობია სიმშვიდეს. ადამიანის კეთილ სურვილს არაფერი ჯობია და აბაჰე და აბაჰო, კარგად იყავით, მაგრად მე თქვენს კეთილ რჩევებს მივიღებ. ყველანაირად. ყველანაირად მივიღებ, გავითვალისწინებ. აბაჰე და აბაჰო, კარგად იყავით, მაგრად იყავით. წავედი. აბაჰე.